ჩემპიონატი, რომელიც ტარდება უზბეკეთში, ტაშკენტში და ჩვენ უნდა წავდგეთ ჩვენი ეროვნული ნაკრები და უკვე სათანადოდ უკვე ჩვენ მაგისტვის დავწერთ. ჩვეულებრივ 13 წონივე კატეგორიაში ჩატარდება და ჩვენი ნაკრები დაკომპლექტდება უკვე იმ პირველი ნომრებით ფაქტიურად, ვინც უკვე ჩაატარებს დღევანდელ ფინალების შედეგებზე ალბათ დამოკიდებული იქნება. რა თქმა უნდა, დღევანდელი ფინალებზე იქნება დამოკიდებული, ვინი გახდება პირველი ნომერი და გაირკვევა უკვე ფაქტიურად მოიპოვებენ ლიცენზიებს, ვინც მიიღებს მონაწილეობას მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ბატონო, ბიჭო, ახალი სახეები თუ გამოჩნდნენ, მაგალითად საბაკვინიკაზე ამოვიდა კაცებში, იქ 92 გიორგიემში ჯაიანმა დაამარცხა გუშინ გიორგი ჯერულაძე, აქ ხო შეიძლება რომ ვინმე დებიუტანტი ვიხილოთ? Ну, ჯერ რო დასკვნა გავაკეთოთ, ძალიან რთულია, მაგრამ რაც ყველაზე მისაღები იყო და ძალიან კარგი იყო, რომ გამოჩნდნენ ახალგაზრდა ბიჭები, პერსპექტიული ბიჭები, გვესდება და მოდის კარგი თაობა, თუმდაც ის რომ გუშინ თქვენ აღნიშნეთ რომ საბაკვინიკაძე, ჯაიანი, ჯაბა ძალიან და კიდო არიან ბევრი ბიჭები, არამხრიკიანი უნდა გამოვიდეს ახალგაზრდები, აუცილებლად მოდის კარგი თაობა, მიდის კარგი მიმართულება ამგენის განვითარების მხრივ და ამიტომ ველოდებით ახალ სახეებს, რა თქმა უნდა, და ეს იქნება პირიქით კარგი, რომ ახალი სისხლი შემოვა, ახალი სახე შემოვა და ყველასთვის მზათა ღია იქნება კარები ჩვენი ეროვნული ნაკრების, რომ ჩვენ უფრო მეტი გავფართოვდეთ და მეტი შანსი მიეცეს ახალ თაობას რომ განვითარდეთ. ჩვენ ამდენ როგორი გეგმები გაქვთ? ალბათ შეკრებაზე გადახვალთ მალევე და იქამდე თუ არის დაგეგმილი. რა თქმა უნდა, უპირველ ყოვლისა ჩვენ უკვე დავასრულებთ დღეს 4 რიცხვია და 7-ში უკვე გროვდებით ქალაქ ქუთაისში, სადაც ჩავატარებთ შეკრებას და მე გავემგზავრებით ბულგარეთში აკლასის საერთაშორისო ტურნირზე, უკვე ამ ბიჭებს გავშინჯავთ საერთაშორისოზე, როგორ იბრძოლებენ და იქნება ერთ-ერთი უძლიერესი მინი მსოფლიო ჩემპიონატის უძახიან ხომი ამ ტურნირს და გავშინჯავთ უკვე ჩვენ ბიჭებს ნელა-ნელა ეტაპურად მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ალბათ 13 წონაში გამოვარდთ ხომ მსოფლიო ჩემპიონატზე თუ ჯერ? აი, რომ დასრულდება ჩემპიონატი, მივიღებთ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას უკვე რამდენი მოკრივე მიიღებს მონაწილეობას ტურნირზე და მერე მსოფლიო ჩემპიონატზე. ეს ყველა ჩვენს მათი უკვე მზადება. კი ბატონო, ფინალს შეგვიძლია უყუროთ, ანუ ვესაუბროთ, დიდ დროს არ წაგართმევთ, არანაკლებ საინტერესოა ევროპული თამაშები, სადაც უკვე 7 ზონაში იქნება შეჯიბრება, 7 ოლიმპიურ ზონაში და როგორც თქვენ ძანეთ წინასწარ საუბარში, აქ უკვე დაიწყება ოლიმპიადის ლიცენზიებისთვის ბრძოლა. საინტერესოა როგორ გადანაწილდება ეს 13 ზონა 7 ზონად, მაგალითად რომაზონაში იბრძოლებს ოლიმპიური ლიცენზიისთვის, თქვათ, იგივე გიორგი ყოშიტაშვილი, ან ლაშა გურული, ან გომციანი. ამაზე წინასწარ ძალიან კარგი შეკითხვა, რთული პასუხია ძნელი მისაცემი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ამ წუთას ვდგავართ პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ძიმემ მდგომარეობაში 7 წონით კატეგორიაში ჩატარდება ოლიმპიური თამაშები და ევროპის ოლიმპიური თამაშები, სადაც გათამაშდება ოლიმპიური ლიცენზიები, ჩატარდება 7 ზონაში და რა თქმა უნდა ჩვენი ლიდერები, ვინც არიან სახილ ალახვერდოვი, უკვე უნდა მოუწევს აწევა 51 კილოგრამში, ლაშა გურული 67 კილოა და არის სოფლიოში დასახელებული 2022 წელს ნომერ 1 სპორტსმენად და მოუწევს დაკლება 63 ნახევარში. ეს მე ვასახელებ ამ წონეს იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ოლიმპიური წონები და იგივე გიორგი კუშიტაშვილი 86 კილოში ასპარეზობს და მოუწევს დაკლება წონით კატეგორიაში 80 კილო იქნება ოლიმპიური წონა და ამიტომ აი ეს ლიდერები ვინაც არიან ჩვენი გუნციანი რასაპირებს? გუნციანიებს 57. აი აქაც ძალიან რთული სიტუაცია, ძალიან ბევრი მუშაობა მოგვიწევს. არტიოშ გუნციანიც 60 კილო სამწუხაროდ ერთ-ერთი ისეთი წონა იყო, რომელიც ისიც არ იქნება ოლიმპიური წონა და გააკეთეს 57 და ალბათ ვეცდებით, რომ რაღაცნაირად შეძლოს მან დაკლება 57 კილოგრამში. ხო, და ნუ დანარჩენ ზონებში 117-ში ალბათ მადიევი იქნება, არის მე ამ მომენტისთვის. არა, მე მგონი, რომ ალბათ მადიევი იქნება და და ნუ ზედაური წონა დაგჭირ კიდე. ხო, ნუ იქ გავარკვევთ 92-ს, ნუ ზევით მძიმე ზონაში ალბათ ჩემი აზრით, რომ ნიკოლოზ ბეგაძე გამარჯვებს დღეს და მაგე არის ჩვენი პირველი ნომერი და
92 კილოში კიდე ჩვენ გვექნება საფიქრალი და გადასაწყვეტი და გვიჩვენებს მაგის საერთაშორისო ტურნირზე ვინ როგორი ასპარეზი გაურებებს გავაკეთებ. Ну, ცოტა მუშაობა მოგვიწევს უკვე ჩვენ ცნელებს იმაში, რომ გამოწონებში კონკურენცია. Რა თქმა უნდა, კონკურენცია სადაც არის, იქ უფრო ჯანსაღი არის და უფრო ძლიერი ვლინდება და ერთმანეთის სუნთქვა გააძლიერებთ მაგენს უყველას. კი ბატონო, ალბათ შვიდივე წონებში დაუმიზნებთ ხო ლიცენზიას, უმეტეს წონებში უნდა მოვიპოვოთ. ნახოთ, ნახოთ. ძალიან ძალიან რთულია, ძალიან რთული იქნება. მე არ მინდა გავასწრო მოვლენებს და გავაკეთო პროგნოზი. ვეცდებით, გავაკეთებთ ყველაფერს, იმიტომ რომ კარგი ბიჭები არიან, გამოცდილები არიან და ძალას არ დაეშურებენ არც ჩვენ ცნელები და არც სპორტსმენები, რომ ვეცდებით, რომ საქართველოს გავახაროთ და მოვიპოვოთ ლიცენზია. მე თვითონ აღარ წაგაფეთ ბატონო ბიჟანი, თუ ფინალების ანახავი გექნებათ, მინდა გისურვოთ, თუ დიდი ხანია მსოფლიო ჩემპიონი არ ყოლი, ერთადერთი მსოფლიო ჩემპიონი ხავ და 1997 წელს და დიდი ხანი გავიდა მე მგონი დროა. კი. და მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა თქვენ. მაქსიმალური შედეგის ჩვენება ასევე ლიცენზია. მადლობა მოპატიჟებისთვის, მადლობა გვერდში დგომისათვის და რა ვიცი, ჩვენს გაგახარებთ, რა ვიცი. ქართულ შემადგენლებს და ყველა ვისაც უყვარს ქართული სპორტი. ბიჟანი ჭიჭინავა იყო საქართველოს ეროვნული ნაკრების თავი მსმელი კი ეხა კი დაუბრუნდეთ ფინალს. მადლობა თქვენ. ეხლაც ვაგრძელებთ, რომ ორი ფინალი გვექნება ქალების 60-63 კილოგრამწვენის კატეგორიაში. ეხა რინგზე არიან ლანა ბრულქვაძე ბათუმელი წითელ ფორმაში და ლურჯი ფორმით არის ანი მარგიევი გორი. ჩვენ საუბარი ქონდა ბეჟან ჯიჯინავასთან, საკმაოდ საინტერესო, ძალიან საინტერესო სეზონი გველის და ეხა მოდი მივყვეთ უკვე ფინალის მსვლელობას. მეორე რაუნდია პირველში თუ ვწდები ნოკდაუნი აუთვალეს ანი მარგიევს, თუ ვწდები მაპატიეთ, იმიტომ რომ ინტერვიუს TV ყავი დაგავებული. ხო, კიდევ ერთი ნოკდაუნი ლანა ბოლხვაძე ახლოა ტიტულთან და დაბრუნდება ალბათ ზოლაში ანი მარგიევი. ამის შემდეგ გვექნება კიდევ ერთი ფინალი 63 კილოში თეკლა იამანიძე და ნინო რევია. სულ ორი ქმა ფინალია, მაგრამ აღნიშნავს, რომ სულ ოთხი ქალის მოსვენი ხო საკმაოდ ბევრი იყოს. უბრალოდ ზოგ წონაში ზოგი ტრავმირებული იყო, ზოგი წონაში თითო სპორტსმენი იყო და ვერ გამოვიდა. ბოლო წლებში ჩვენ 5-6 მედალი მოგებული გვაქვს მოგებული გოგონებში სხვადასხვა საკუთრივ ევროპის ჩემპიონატებზე და ამხრივად საკმაოდ ისეთ კარგი პერსპექტივა უჩანს ქალთაკრივს საქართველოში. საერთოდ ნუ ყველგან ესია ქალთაკრივი, შედარებით ახალი ხილია 2012 წლიდან არის ოლიმპიადის პროგრამაში და ყველგან ქალი მოკრივეები ნაკლებია ვიდრე კაცები ყველა ქვეყანაში. ესე აქ დასრულდა ეს ბრძოლა, მოიგო ლანა ბოლქვაძე ბათუმელმა და ის გახდა საქართველოს ჩემპიონი 60 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში. მეორე ადგილზე გავიდა გოველი ანი მარგიევი. ეხა ჩვენ გველის კიდევ ერთი ფინალი, შემდეგ ქალების დაჯილდოება და იწყება ესეც ყველაზე საინტერესო დასკვნითი ნაწილი. ფინალები 11 წონით კატეგორიაში 48 და 51 კილოში არ გვექნება ფინალები, იმიტომ რომ იქ ნუ ცოტა სპორტსმენია როგორც წესი ამ ქვედა წონებში ხოლმე და ლიდერები აქ ტრავმირებულები არიან და გამარჯვება და 2023 წლის საქართველოს ჩემპიონის ტიტული გოგონათა შორის მოიპოვა ლანა ბოლქვაძე ბათუმი. ხო, ესეც პირველი ჩემპიონია თუ ვწდები ბათუმელების, კი ნამდვილად ესეა ლანა ბოლქვაძე. მოკლედ გოგონებში ორი ჩემპიონი ყავს, თამარ სამელია და მაქს. თამარ სამელია და მარიამ ბახტურიძე გახდნენ გოგონებში შორის 18 წლამდე გოგონებში დღეს ჩემპიონები, შემდეგ უკვე ქალებში ლანა ბოლქვაძე და ეხა ქალ